რაღდებოდა სტეინბეკის დროინდელ ამერიკაში. ამერიკულობა, ამერიკულ ტიპობა სრულიად გასაგები შეიძლება იყოს აქიდანაც. რა არის ეს ტორტილა ფლეტი? ესენი ცხოვრობენ, მეგობრობენ, იპარავენ, ყიდულობენ, შრომებენ, ატყუებენ ერთმანეთს. უდარდელები თავისუფლები არიან და ეს არის ყველაზე კარგი. Ну იქნები პორტოხალი, მით უფრო მართული, მექანიკური. მათ ახასიათებს საოცარი გულწრფელობა. მაინც ძალიან ადამიანურები არიან და მაინც რაღაცა ძალიან ახლოს არიან თითქოს. გჭირდება რაღაც საყრდენი ძალა, რომელიც გაგაძლებინებს. ჩვენ უკვდავ ციგნებზე და გმირებზე ვსაუბრობთ. ასეთი წნეხის ქვეშ და ასეთ ეპოქაში ასე გაუძლეს ყველაფერს. ამის მიუხედავად ისინი არიან გაცილებით უფრო კეთილშობილები და გაცილებით უფრო ბედნიერები, ვიდრე აი ეს მდიდრები, ამერიკელი მდიდრები. როგორ შენდებოდა ამერიკა? წავიკითხოთ სტეინბეკი და მისი საოცარი წიგნები. ყოველ ხუთშაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. არა მექანიკური პორტოხალი.